ესეც BYD Han L. როგორც ვიძახდი, ორივე მხრიდან შეუძლია დატენვა. სწრაფ სატენზე აგერ მიერთებულია. რა თქმა უნდა, ეს სწრაფი სატენი 120 კილოვატიანია, მაგრამ ამაზეც განახებთ როგორ მუშაობს. აქეთ შეერთებული მაქვს, აქეთ შეერთებულია, აქეთ გვიწერს, რასაც აკეთებს. და ეხლა ვნახოთ სალონში რა ხდება. ნუ სამწუხაროდ სატენი ვერ არის ისეთ ძლიერი, მაგრამ გვიჩვენებს, რომ ორი სატენია შეერთებული და მანქანა დაიტენება 37 წუთში. ნუ დამჯდარი იყოს სულ. 117-ით მიაქვს. ეს რო იყოს უკვე ძლიერი სატენი, სხვა ამბავია. 1000 კილოვატის მიღება შეუძლია ამ მანქანას და 5 წუთში დატენვა. 1100 ცხენის ძალიანი მანქანა იდეალური ბოლო დონის ბატარეებით. აი, ყველაფერი აქვს აბსოლუტურად. კაი გასარეცხი კი არის. ეს ერთი შეერთებული, იქედან კიდე განახებ. ესეც მეორე მხარე. ორივე მხრიდან იტენება.